გამარჯობა ხალბატონებო ფოტოები მეგახლავართ პატაგდიარი და კურსი რომელსაც მე თქვენთან წარუდგები ეს გახლავთ აღრიცხვა ტურიზმში. კურსის პირველი თემა არის ბუღალტრული აღრიცხვის არსი და ინფორმაციის მომხმარებლები. ბუღალტრული აღრიცხვა სამეურნეო სუბიექტის ფინანსური ინფორმაციის შეგროვების, გაზომვის, დამუშავებისა და გადაცემის სისტემას წარმოადგენს. იგი არის ენა, რომლის მეშვეობითაც ინფორმაცია მის მომხმარებლებს გადაეცემა. ბუღალტრული აღრიცხვის ძირითადი მიზანი საბაზრო ურთიერთობების მონაწილისათვის ინფორმაციის მიწოდებაა. ბუღალტრული აღრიცხვა მოპოვებული ინფორმაციას დაამუშავებს და წარმოადგენს ფინანსურ ანგარიშგებაში. ფინანსურ ანგარიშგებას კი მიაწოდებს მის მომხმარებლებს ეკონომიკური გადაწყობების მისაღებად. ბუღალტრული აღრიცხვის ძირითადი თავისებურება გააჩნია ის, რომ იგი სამეურნეო საქმიანობაში მომხდარ მხოლოდ ისეთ ცვლილებებს ასახავს, რომელთა შეფასება შესაძლებელი არის ფულადი საზომი ერთეულით. ხოლო ისეთი ცვლილებები, ანუ ისეთი ოპერაციები, რომელთა ფულადი საზომი ერთეულით გამოსახვა ვერ ხერხდება, ბუღალტრული აღრიცხვის საგანს არ წარმოადგენს. ბუღალტრულ აღრიცხვაში ასახვას ვერ პოვებენ. ეს სრულებითაც არ ნიშნავს იმას, რომ ბუღალტრული აღრიცხვა არ იყენებდეს ნატურალურ და შვიდ საზომი ერთეულებს. პირიქით, პირველ ეტაპზე სწორედ ამ საზომი ერთეულებით ასახავს კი სამეურნეო საქმიანობაში მომხდარ ცვლილებებს, ხოლო შემდეგ კი ახდენს მათ განზოგადებას ფულადი საზომი ერთეულების გამოყენებით. ბუღალტრული აღრიცხვის ერთ-ერთი თავისებურება გახლავთ ასევე იგი, რომ ის სამეურნეო საქმიანობაში მომხდარ ცვლილებებს განსაკუთრებული წესით გაფორმებული დოკუმენტები, ანუ საფრთხების საფუძველზე აღრიცხავს. ეს იმას ნიშნავს, რომ ბუღალტრული აღრიცხვა არის დოკუმენტური აღრიცხვა. ბუღალტრული აღრიცხვის მონაცემები უნდა იყოს უტყუარი, დროულად და სრულად ასახავდეს სამეურნეო საქმიანობაში მომხდარ ყოველგვარ სამეურნეო ცვლილებას, რომლებიც ამავე დროს ცხადია სათანადო წესით გაფორმებული დოკუმენტებით უნდა დასტურდებოდეს. აღნიშნულიდან გამომდინარე, ბუღალტრული აღრიცხვა საინფორმაციო სისტემა, რომელიც თავს უყრის ფინანსურ ინფორმაციას სამეურნეო სუბიექტის შესახებ. იგი ეკონომიკური მონაცემების შეგროვების, შეფასების, განზოგადებისა და გაფორმების სისტემას წარმოადგენს. მისი მონაცემები აუცილებელია შეზღუდული რესურსების ეფექტური გამოყენების შესახებ გადაწყვეტილებების მისაღებად. თემის მეორე საკითხი გახლავთ ფინანსური და მმართველობითი აღრიცხვა. საფრთხო ინფორმაციის მომხმარებელთა მოთხოვნების შესაბამისად, ბუღალტრული აღრიცხვა იყოფა ფინანსურ და მმართველობითი, ანუ მენეჯერულ აღრიცხვად. ფინანსური აღრიცხვა სამეურნეო სუბიექტის ოპერაციებისა და მოვლენების ჩაწერის, შეფასების და ფინანსურ ანგარიშგებაში განზოგადების საშუალებას იძლევა. მისთვის დამახასიათებელია ინფორმაციის მომზადება როგორც შიდა, ასევე გარე მომხმარებლებისათვის. ასევე დამახასიათებელია ორმაგი ჩაწერის სისტემის გამოყენება, ბუღალტრული აღრიცხვის საყოველთაოდ მიღებული პრინციპებისა და ნორმების სავალდებულო დაცვა, სამეურნეო მოვლენებისა და ოპერაციების ფულადი საზომი ერთეულით ასახვა, ასევე ანგარიშგების მომზადება გარკვეული პერიოდულობით, რომელიც ამასთან გარკვეული დაცული პერიოდულობით, ამასთან ობიექტურობა და სიზუსტე. რაც შეეხება მმართველობით, ანუ მენეჯერულ აღრიცხვას, მენეჯერული აღრიცხვა ინფორმაციას ამზადებს მხოლოდ შიდა მოხმარებისათვის. იგი არ შემოიფარგლება ორმაგი ჩაწერის სისტემის გამოყენებით. მისთვის მისდევიან ჩაწერის ნებისმიერი სისტემა და ერთადერთი შეზღუდვა გახლავთ ინფორმაციის სარგებლიანობა. ასევე არ ექვემდებარება გარკვეულ სტანდარტებს, ნორმებსა და შეზღუდვებს. ამ შემთხვევაშიც აუცილებელია, რომ იყოს ინფორმაცია სარგებლიანი, ხოლო სხვა მოთხოვნა მას არ წაეყენება. მმართველობითი აღრიცხვა იყენებს ნებისმიერი სახის საზომ ერთეულს, როგორც ფულადს, ასევე შრომითს და ასევე ნატურალურს. ეს იყო მეორე საკითხი. რაც შეეხება მესამე საკითხს, ეს გახლავთ ბუღალტრის ფუნქციები. ბუღალტრული აღრიცხვის მოწყობისა და ორგანიზაციის საქმეში დიდი მნიშვნელობა აქვს აღრიცხვის მუშაკთა კვალიფიკაციას. ბუღალტრული აღრიცხვის ორგანიზაცია, მისი ეფექტური წარმოება კომპანიაში შეუძლებელი არის მაღალი კვალიფიკაციის აღრიცხვის მუშაკების გარეშე. ბუღალტრული აღრიცხვის მუშაკების, ბუღალტრების მთავარი მოვალეობა არის ის, რომ უზრუნველყონ ბუღალტრული აღრიცხვის წარმოება შესაბამისი ნორმების, წესებისა და სტანდარტების მოთხოვნის სრული დაცვით. ისინი ბუღალტრები აკონტროლებენ
მოხმეურნე ოპერაციებს და უზრუნველყოფენ მის გაფორმება შესაბამისი დოკუმენტებით. ასევე ამზადებენ კომპანიის ბიუჯეტს და წარუდგენენ მას ხელმძღვანელობას დასამტკიცებლად. ადგენენ ფინანსურ ანგარიშგებას და სათანადო წესის დამტკიცების შემდეგ წარუდგენენ მას ინფორმაციის როგორც შიდა, ასევე გამომხმარებლებს. ბუღალტრები აფასებენ ასევე სხვადასხვა ტიპის ორგანიზაციების საქმის შედეგებს, საზღვარგარეთ მის მომგებიანობას და ეფექტიანობას. კურსის მეოთხე საკითხი, თემის მეოთხე საკითხი გახლავთ ფინანსური ინფორმაციის მომხმარებლები. ყოველ საქმიანობაში ბევრ პიროვნებას უხდება სარიცხო ინფორმაციის გამოყენება. აქედან გამომდინარე, მათ უნდა გქონდეთ ამ ინფორმაციის ინტერპრეტაციის შესაძლებლობა. მიუხედავად იმისა, რომ ფინანსური ინფორმაციის მომხმარებლები ძალიან მრავალფეროვანი და ერთმანეთთან გასწორებული ინტერესის მქონე ჯგუფები არიან, მათი დაყოფა მაინც შესაძლებელი არის ორ ძირითად ჯგუფად. ესენი გახლავთ ინფორმაციის შიდა მომხმარებლები და ინფორმაციის გარე მომხმარებლები. შიდა მომხმარებლები უშუალოდ დაინტერესებული არის საწარმო საქმიანობით. მათ მიეკუთვნებიან საწარმოს ხელმძღვანელები, მენეჯერები, რომლებსაც ეს ინფორმაცია სჭირდებათ იმისათვის, რომ მიიღონ მართვასთან დაკავშირებული ეკონომიკური გადაწყვეტილებები. ინფორმაციის შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნება ასევე კომპანიის აქტივების მფლობელები, მესაკუთრეები, დამფუძნებლები, აქციონერები, რომელთაცაც აუცილებელია განისაზღვროს საწარმოს საკუთარი კაპიტალის წილის ზრდის ან შემცირების მიზანშეწონილება და ასევე შეაფასონ საწარმოს მენეჯერთა საქმიანობის ეფექტურობა. შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე კრედიტორები, როგორც არსებული, ასევე პოტენციური კრედიტორები, საკრედიტო ორგანიზაციები, რომლებიც დაინტერესებული არიან გაცემული სესხებისა და შესაბამისი წლის დროული დაბრუნებით. შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე მოწოდებლები, რომლებიც ფინანსური ინფორმაციის საფუძველზე განსაზღვრავენ მოწმულ დამკვეთთან საქმიანი კავშირის დაიმედოობას. მყიდველები, რომლებიც დაინტერესებული არიან საწარმოს ფუნქციონირების უწყლოდებით, განსაკუთრებით კი იმ შემთხვევაში, როდესაც მათ საწარმოსთან აქვს ხანგრძლივი ურთიერთკავშირი ან დამოკიდებული არიან ამ საწარმოზე, როგორც ერთადერთ მომწოდებელზე. შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნება ასევე დაქირავებული მომუშავეები და მათი წარმომადგენლობები, ადამიანები, რომლებიც დაინტერესებული არიან დამქირავების ფინანსური სტაბილურობით და მომგებიანობით, აგრეთვე საწარმოს ისეთი შესაძლებლობით, როგორიცაა შრომის ანაზღაურებისა, პენსიის გადახდა, ასაქმების შესაძლებლობა, ხელფასის დონე და მოცემულ საწარმოში მუშაობის პერსპექტივა. შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე მთავრობები და მათი უწყებები. ესენი არიან სახელმწიფო სტრუქტურები, რომლებიც ფინანსური ანგარიშგების ინფორმაციას იყენებენ საწარმოს საქმიანობის სტაბილურობის დადგენისათვის, მისი შემოსავლების განსაზღვრისა და რესურსების განაწილების ბაზის დადგენისათვის, საწარმოს საქმიანობისა და საგანასახადო პოლიტიკის რეგულირების მიზნით. ინფორმაციის მეორე ჯგუფს, ანუ გარე მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ისეთი მხარეები, რომლებიც უშუალოდ არ არიან დაინტერესებული საწარმოს საქმიანობით, მაგრამ მათ ინფორმაცია სჭირდებათ იმისათვის, რომ დაიცვან ინფორმაციის მომხმარებელთა პირველი ჯგუფის, ანუ შიდა მომხმარებლების ინტერესები. გარე მომხმარებლებს მიეკუთვნებიან აუდიტორული ფირმები, რომლებიც ამოწმებენ საწარმოს აღრიცხვის მონაცემებს და ადგენენ მის შესაბამისობას არსებულ დადგენილ მოქმედ სტანდარტებთან. შიდა მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე ფასიანი ქაღალდების ბაზრები, ფინანსური ბირჟები. გარე მომხმარებლებს მიეკუთვნებიან საფინანსო და სტატისტიკური ორგანოები, რომლებიც განაზოგადებენ საწარმოების საანგარიშგებო მონაცემებს. გარე მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე პროფკავშირები, რომლებიც ინტერესში შედის მათი წევრების ინტერესების დაცვა. გარე მომხმარებლებს მიეკუთვნებიან ასევე პრესა და საინფორმაციო სააგენტოები, რომლებიც ინფორმაციას იყენებენ ცალკეულ საწარმოთა საქმიანობის ანალიზისა, განმაზოგადებელი ფინანსური მაჩვენებლების გაანგარიშებისათვის.
გარემოხმარებლებში უნდა გავითვალისწინოთ ასევე ზოგადად ფართო საზოგადოება, რომელსაც აინტერესებს ინფორმაცია საწარმოს როლისა და ადგილის შესახებ ეროვნულ ეკონომიკაში. აი ეს არის სულ პირველი თემა ჩვენი კურსისა, რომელსაც ქვია აღრიცხვა ტურიზმში და თემის სახელწოდება კი გახლავთ ბუღალტერული აღრიცხვის ინფორმაციის არსი და მისი აღრიცხვის არსი და მისი ინფორმაციის მოხმარებლები. დიდ მადლობა ყურადღებისათვის, გისურვებთ წარმატებას.